კვირას 22 მარტს დიდმარხვის მეოთხე კვირის დასასრულს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ყოვლადწმიდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საკვირაო ლიტურგია აღავლინა. თანამსახურებდნენ ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, ცურტაველი მიტროპოლიტი ვახტანგი, ახალქალაქისა და კუმურდოს მიტროპოლიტი ნიკოლოზი და ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტი თეოდორე. წირვის დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს და ყურადღება ქრისტიანის ცხოვრებაში მადლიერების გრძნობის მნიშვნელობაზე გაამახვილა. ასევე მრევლს ახალი კურთხევის შესახება უწყა. აღდგომის ღამეს მოეწყობა ფეხით მსვლელობა თბილისიდან ცხეთისკენ სვეტი ცხოვლის საკათედრო ტაძრის მიმართულებით, სადაც აღევლინება სააღდგომო ლიტანიობა და წირვა. საღამოს 6 საათზე კი ქართველი ერის სახელით გადაიხდიან უფლის სამადლობელ პარაკლეს. სახელით მამისა და ძისა და წმინდისა სულისა და ჩვენთან არს ღმერთი. ადამიანი უდა მეძებს სასწაულს ყოველ წუთში სასწაულს ხედავთ, მაგრამ ჩვენ ვერ ვგრძნობთ, რომ ის სასწაულია. ჩვენ მიგვაჩნია ის ჩვეულებრივ მოვლენად. ყველაზე დიდი სასწაული არის თვითონ ადამიანი. Да и мне минда дрес висаубро, висауброт, и мише сахеб, ту садарис, ан рогория, адамиян избунеба, адамиян избунеба, უპირველეს ყოვლისა ჩვენ ვიცით, რომ შექმნილია ადამიანი ხატად ღვთისა, ხატად და მსგავსად ღვთისა, მსგავსება ღვთისა. ადამიანმა უნდა თავისი მოღვაწეობით, თავისი სულიერი მოღვაწეობით მოიპოვოს. ყველაზე დიდი არის ის, როცა ადამიანი გრძნობს, თუ ვინ არის იგი. ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ ის არის ხატება ღვთისა. ადამიანმა უნდა იგრძნოს თავისი დანიშნულება, თავისი მოვალეობა, თავისი ადგილი უნდა იპოვოს. ყოველი ადამიანი არის უდიდესი ქმნილება ღვთისა. ყოველი ადამიანი არის უდიდესი სასწაული. და აი ეს დიდებულება, დიდება ჩვენ უნდა დაევნახოთ ჩვენ სავში. მე მახსენდება ჩემი სტუდენტობის დრო. ჩვენ ყავდა ძალიან სულიერი და გამოცდილი მოძღვარი პროფესორი დეკანოზი კოზლოვი და იმისი ქადაგება დღესაც მახსოვს. ორი ასტრონომი სეირნობენ და ერთი ეუბნება მეორეს, რომ მეო მთელი სიცოცხლე პლანეტებს სწავლობო, კოსმოს სწავლობო და მე არადროს არ დამინახია ღმერთიო. და მეორე ეუბნება, რომ ჩაიხედე შენს გულშიო და შენს გულში დაინახავ ღმერთსო.
აი გვავიწყდება ჩვენ ეს რომ ჩაიხედოთ უნდა ჩაიხედოთ და სულიერი თვალით უნდა ჩაიხედოთ და აუცილებლად ღმერთს დავინახავთ თუ დავინახავთ ღმერთს აუცილებლად ადამიანს გაუჩნდება მადლიერების გრძნობა, მადლობის გრძნობა. ჩვენ ვიყოთ ყოველ დღე. გავიწყდება მადლობა შევსწიროთ უფალს. აი, გახსოვთ თქვენ, ვორ შეხვდნენ ათნი კეთროვანნი მაცხოვარს და შორიდან დაუწყეს ხვირი და თხოვა. რომ განეკურნა, უფალმა განკურნა, წადითო და ეჩვენენით ღდელსაო. რატომ ღდელსა? იყო ასეთი წესი ისრაელში, როცა განიკურნებოდა კეთროვნებისაგან ადამიანი, უნდა წასულიყო მღდელთან და მღდელს უნდა დაედასტურებინა, რომ ის განკურნებულია, თორემ იმას არ ჰქონდა უფლება ხალხში ყოფილიყო. და წადით და ეჩვენებით მღდელსაო. და აი რო წავიდნენ, კეთროვნები წავიდნენ მღდელთან და გზაში შეხედეს თავის თავს, რომ განკურნებული არიან. და ერთი მათგანი, ამათიდან ერთი, დაბრუნდა და დავარდა ბუხლებზე მაცხოვრის წინაშე და მადლობდა უფალს. და უფალი ეუბნება, ცხრანი სადღა არიანო, ვერ იპოვნეს ძალა თავის თავში, რომ მოსულიყვნენ და მადლობა შეეწირა უფლისათვის. აი ეს გვავიწყდება ჩვენ და ეს უნდა გვახსოვდეს. მე მივიღე ასეთი გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ყოველ წელიწად აღდგომა დღეს უნდა მადლობა შევსწიროთ უფალს მისი დიდი წყალობისათვის. და აი ამ წლიდან ყოველ წელიწად აღდგომა დღეს იქნება მადლობის პარაკლისი და ლოცვა ღვთისადმი. და ამასთან დაკავშირებით პირველ წელიწად მე მინდა, რომ ეს მადლობის ლოცვა და წირვა, აღდგომის წირვა შევასრულოთ სვეტიცხოველში, მცხეთაში. შაბათს დაიწყება მსვლელობა ხალხისა, სასურველია, რომ ფეხით ჩავიდნენ თბილისიდან მცხეთას და დაიკლება დიდი მოზერი, შვიდი ცხვარი, ყოჩი და მადლობა შევსწირავთ უფალს და ხალხს ეკნება, იქვე გაახსნილებს ამ დიდ მარხვას. და კვირას საღამოს 6 საათზე შესრულდება სამადლობელო პარაკლისი და მთელი ხალხი
წავა ქუჩებში და საუბრდელოება და ასხურებენ ნაკურთხ წყალს. აი ეს იქნება ყოველი წლის აღდგომა, იქნება ღვთისადმი მადლიერების დღე, ქართველი ხალხის მადლობა იქნება. Бедняя ის ადამიანი და ის ერი, რომელიც მადლობს უფალს, რომელიც ის დიდ მადლს ღებულობს. Თვითონ სიტყვას აი შეხედეთ, მადლობა, მადლიერება, მადლთან არის დაკავშირებული. დიდ მადლს მიიღებს საქართველო აღდგომის დღესასწაულზე. დალოცვილი და გახარებული იყავით დღეს, 40 სებასტიელი მოწამის დღესასწაულია. დღეს ასევე დღესასწაულია იოანე კლემაქსის კიბის აღწერელი, სულიერი კიბე აღწერა. და ღმერთმა ინებოს, რომ ყოველი ჩვენთაგანი თავისუფლად ავიდეს აი ამ კიბეზე და გახდეს მყიდრისას უფლებელისა. ჩვენთან არს ღმერთმა. დღეს 40 სებასტიელი მოწამეთა შორის არის სებასტიელი მოწამე, რომელსაც სახელად ჰქვია ირაკლი. იგი ბრძანდება მისი უწმინდესობის მფარველი ანგელოზი ბერობამდე, მის უწმინდესობას ერისკაცობაში ერქვა ირაკლი და ულოცავთ მის უწმინდესობას მისი ანგელოზის დღეს. იცოცხლე და იდეგძელე თქვენო უწმინდესობა მრავალსაწელსა მრავალჟამით. ულოცავთ, ყველას გილოცავთ ამ დღესასწაულს. დიდი დღესასწაულია 40 მოწამის დღე. დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ მამასაც. ოთხ შაბათს არის ავტოკეფალიის აღდგენის დღე. 12 საათზე სიონის საპატრიარქო ტაძარში შესრულდება სამადლობელო პარაკლისი.